დღეს ჩვენ ვაჯილდოვებთ იმ წარმატებულ მოსწავლეებს, სკოლის მოსწავლეებს, რომელთაც საბაზო საფეხური დახურეს უმაღლესი შეფასებებით. ძალიან კარგია და მე მინდა მივესალმო ამ ფაქტს, იქიდან გამომდინარეც, რომ წინა წლების სტატისტიკას გადავხედეთ, ამ ბავშვების რაოდენობა ნამდვილად მზარდია. ეს ძალიან კარგია, არის მათთვის ძალიან დიდი მოტივაცია, მოტივაცია არის პედაგოგისთვისაც და რა თქმა უნდა კარგია, როდესაც მშობელიც ამითი გახარებულია. დღეს ჩვენ ყავს წარმოდგენილი თბილისიდან სკოლის მოსწავლეები, რაც შეეხება რეგიონებს, მათი დაჯილდოვებაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და ჯამში ასეთი ბავშვები ჩვენ ყავს დღეს უკვე 1626. ძალიან კარგია, რომ ამდენი უნიჭიერ ესი ბავშვი არის ჩემს ირგვლივ. ეს ძალიან დიდი სიხარულია და ეს ქვეყნისათვის ძალიან დიდი წარმატებაა და დიდი შეღავათია ბავშვებისთვის და ეს ხელს შეუწყობს განათლების განვითარებას ჩემი აზრით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო განათლებისა და მეცნიერების მინისტრს ქალბატონ თამარ სანიკიძეს ამ პროექტის განხორციელებისათვის. ვთვლი, რომ საკმაოდ წარმატებული პროექტია, რადგან წარმატებული მოსწავლეების რიცხვი ყოველ წელს საკმაოდ იზრდება. ასევე არ შემიძლია უდიდესი მადლობა არ გადაუხადო ჩემს ძირფას ეს 74 სკოლას, ჩემს პედაგოგებს. ისინი წარმოადგენენ სწორედ იმის მიზეზს, რომ მე დღეს აქ ვდგავარ. რაც შეეხება ბავშვებს, მინდა ყველას წარმატება უშვირო და ერთი ჩევა მაქვს: ისწავლეთ, შეეცადეთ გააკეთოთ თქვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი, რადგან ეს ყოველივე ფუჭად არ ჩაივლის და აუცილებლად დაგიფასდებათ. ყველას წარმატებებს გისურვებ.